მოგესალმებით, მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიისა და ქართულის რეპეტიტორი. ამ ვიდეოში მე ტრადიციულად შემოგთავაზებთ რუბრიკას „ვასწორებ გამომწერის ნაშრომს“, რომელიც წარმოადგენს შერწყმულ დავალებას, ანუ ახალი ტიპის დავალებას, რომელიც მოცემული იქნება ამა წლის ეროვნულ გამოცდებზე. ამ ნაშრომს განვიხილავ თავიდან ბოლომდე, როგორც გრამატიკული, ისე აზრობრივი თვალსაზრისით და რაც მთავარია, საბოლოოდ შევაფასებ ოფიციალური შეფასების სქემის მიხედვით. საამისოდ მე წავიკითხავ ამ ნაშრომს თავიდან ბოლომდე და სიტყვასიტყვით გავარჩევ თითოეულ წინადადებას. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩემი არხის ნებისმიერ მსმენელს თუ მაყურებელს შეუძლია გამომეგზავნოს თავისი ნაშრომი, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს მოცულობით A4 ფორმატის ან ჩვეულებრივი რვეულის გვერდის 2-3 გვერდს. პირველი ნაშრომის გასწორება არის სრულიად უსასყიდლო. თუმცა არის ერთი პირობა, ის რომ გასწორების შედეგებს აუცილებლად გამოვაქვეყნებ YouTube-ზე. ასევე არ დაგავეწყდეთ ისიც, რომ ვისაც გსურთ ჩემი არხის წინსვლა და განვითარება, აუცილებლად უნდა დასვათ ლაიკი ან დისლაიკი, თუ კი არ მოგწონთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი, ამასთანავე დააჭიროთ ზარის ნიშანს, რათა ყოველთვის, როდესაც ახალ ვიდეოს ვაქვეყნებ, მოგივიდეთ შეტყობინება. ვისაც სურს ჩემთვის ნაშრომის გამოგზავნა, ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია მოცემული იქნება ამ ვიდეოს აღწერაში ანუ დესკრიფშენში. მაშასე გადავიდეთ საქმეზე. და მოცემული გვაქვს შემდეგი საკითხი. ცხოვრება შეცდომების ასპარეზია, თუმცა ყოველწოდვას აქვს კურნება, სინანული, რომელიც ადამიანის სულიერი განახლების საწინდარია. და უშუალოდ ნაშრომი. ქრისტიანობა გვეუბნება არ შევცოდოთ და გვაძლევს კონკრეტულ ცნებებს, რომლების ჩადენა არ ჩადენა განაპირობებს ჩვენი სულის სამომავლო ადგილსამყოფელს. ნახეთ, პირველივე წინადადებაში არის შეცდომა. არ შევცოდოთ და გვაძლევს კონკრეტულ ცნებებს, რომელთა ჩადენა არ ჩადენა, ხო? ჩადენა არ ჩადენა შეიძლება მხოლოდ ცოდვების, ხო? ამ სიტყვებს ხმარობთ ცოდვასთან მიმართებით და რა ცნებასთან მიმართებით. ცნებასთან მიმართებით უნდა გამოვიყენოთ, მიყვებით თუ არ მიყვებით ამ ცნებას, ხო? ანუ მივზდებთ თუ არ მივზდებთ ამ ცნებას. ვიცავთ თუ არ ვიცავთ. ხოლო ცნების ჩადენა ან არ ჩადენა არ შეიძლება, ხო? უბრალოდ არ მიემართება ეს ორი სიტყვა ერთმანეთს. ეს არის სტილისტური ხარვეზი, ცნების ჩადენა არ ჩადენა არ შეიძლება. თუ ჩვენ ყოველივე ამას ზედმიწევნით გავითავისებთ, მოვექცევით ჩარჩოში, სადაც გავემიჯნებით ისეთ რამეს, რაც არასდროს განგვიცდია და მხოლოდ თეორიულად ვიცნობთ, შესაბამისად ამით ჩვენ ვერასდროს პროგრესირდებით და ვუკუაგდებთ ისეთ ცნებებს, როგორებიცაა კათარზისი, პიროვნული გაორება, სულიერი ფერისცვალება თუ სხვა ნებისმიერი სახის სულიერი დეფორმაცია, რომლებიც მხოლოდ დადებით შედეგს მოგვიტანენ. ძალიან გრძელი წინადადებაა. უფრთხილდით ამ ძალიან გრძელ წინადადებებს, განსაკუთრებით ისეთ გრძელ წინადადებებს, რომლებიც არის რთული ქვეწყობილი ფორმის, რადგან როდესაც კითხულობ, მართალია შეიძლება ჰქონდეს სინტაქსური თვალსაზრისით გამართული ფორმა და გრამატიკულ შეცდომებს არ შეიცავდეს, მაგრამ იმდენად გრძელია, რომ დამახსოვრება ჭირს, როგორ იწყება წინადადება და როგორ მთავრდება, ხო? ნუ როდესაც ბოლოში გადიხარ, უკვე გავეწყდება სათავეში რა იყო. აი ახლაც ნიძულებული ვარ, რომ თავიდან წავეკითხო, რომ გავიგო რა ხდება. თუ ჩვენ ყოველივე ამას ზედმიწევნით გავითავისებთ, მოვექცევით ჩარჩოში, სადაც გავემიჯნებით ისეთ რამეს, რაც არასდროს განგვიცდია და მხოლოდ თეორიულად ვიცნობთ, შესაბამისად ამით ჩვენ ვერასდროს პროგრესირდებით და ვუკუაგდებთ ისეთ ცნებებს, როგორებიცაა კათარზისი, პიროვნული გაორება, სულიერი ფერისცვალება თუ სხვა ნებისმიერი სახის სულიერი დეფორმაცია, რომლებიც მხოლოდ დადებით შედეგს მოგვიტანენ. დავიწყებ იმით, რომ სიტყვა პროგრესირდებით არ არის ქართული სიტყვა, სტილისტური ხარვეზია. მართალია სიტყვა პროგრესი გამოიყენება ქართულ ენაში და საერთაშორისო საერთაშორისო სიტყვა და ყოველთვის გასაგებია და გრამატიკული შეცდომა აქ არანაირი არ არის, მაგრამ პროგრესირდებით, ანუ ზნების წარმოება საერთაშორისო სიტყვებისგან, ამას ხმარობთ ხოლმე სალაპარაკო ქართულში, ხო? სწრაფად, როდესაც წესიერი ქართულით ვერ ვალაგებთ წინადადებას და ვერ ვაზროვნებთ გრამატიკულად სწორად, და გვინდა რომ სწრაფად თქვათ რაღაცა ისე რომ ყველამ გაიგოს, რაც გულისხმობთ. ამ შემთხვევაში ხმარობთ ხოლმე ასეთ სიტყვას პროგრესირდებით, ხო? რაღაც უცნაური წარმოების შემცველ სიტყვებს. მაგრამ წერის დროს შევეცადოთ, რომ გამოვიყენოთ შესაბამისი ქართული სიტყვები. ვერასდროს წავალთ წინ, ან ვერასდროს დავწინაურდებით. ვერასდროს განვითარდებით. აი ამგვარი სიტყვები, ხო? ამიტომ ამას მივიჩნევ მეორე სტილისტურ ხარვეზად და ვუკუაგდებთ. ვუკუაგდებთ არა, უკუვაგდებთ. ანუ ჯერჯერობით გვქონდა მხოლოდ ორი სტილისტური ხარვეზი და ეს ვუკუაგდებთ არის უკვე მორფოლოგიური შეცდომა, ხო? პირის აღმნიშვნელი ასობგერა ვ არის არასწორ ადგილზე.
ასევე სიტყვა დეფორმაცია აქ არის ლოგიკურად შეუსაბამო ყველაფერი იმის, რაც იყო წინ ნახსენები, ხო? აზრი არის შემდეგი, როგორც მე გავიგე, რომ ავტორი ეწინააღმდეგება, ანუ ქრისტიანულ მიდგომას, რომ რაღაცა ცნებებს მივსდიოთ ბრმად და გავამიჯნოთ წინასწარ ისეთ გამოცდილებებს, ისეთ გრძნობებს, რომლებიც ჩვენ არ გვაქვს, არ მიგვიღია ჯერ, მაგრამ წინასწარ გავემიჯნოთ, ხო? იმიტომ რომ სადღაც წიგნში ესე წერია. Magram როდესაც ასე წინასწარ ვემიჯნებით, მხოლოდ იმიტომ რომ სადღაც ძველ წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნეში დაწერილ წიგნში ასე წერია და ვიღაცები გვეუბნებიან რომ ღმერთმა დაილაპარაკა მათ გაიგონეს და ეს ჩაიწერეს, უკუვაგდებთ ადამიანის სულიერ სამყაროში მიმდინარე მოვლენებს, როგორიც არის კათარზისი, პიროვნული გაორება, სულიერი ფერის ცვალება თუ სხვა ნებისმიერი სულიერი მოძრაობა, ხომ? Და ამასთანავე შეიძლება აი ამ წინასწარი უკუგდებით სხვადასხვაგვარი გამოცდილების თუ გრძნობების, ჩვენ წავიდეთ არასწორი განვითარების მიმართულებით, ხომ? მაგრამ აი ამ კათარზისის პიროვნული გაურებისა და სულიერი ფერისცვალების შემდეგ და ამასთან მიმართებით რომ ხმარობ სულიერ დეფორმაციას, სიტყვა დეფორმაცია ნიშნავს ცუდ ცვლილებას. Ანუ განაუბრალოდ ფორმის შეცვლა, სადაც არ არის ცხადი ფორმა, როგორ შეიცვალა უარყოფითად თუ დადებითი ნიშნით. არამედ ზუსტადაც ცუდ ცვლილებას ნიშნავს. Arada წინა სიტყვებში დადებითი შინაარსები გაქვთ ჩადებული, ხომ? ესეთი შინაარსი გაქვთ ჩადებული, რომ აი ეს კათარზისი, პიროვნული გაორება და სულიერი ფერისცვალება არის კარგი ცვლილებები. Და ამათთან დაკავშირებით ავტორს აქვს ნახმარი სიტყვა დეფორმაცია, რომელიც ნიშნავს ერთმნიშვნელოვნად ცუდ ცვლილებას. ამიტომ ეს არის მომდევნო სტილისტური ხარვეზი, ხომ? სიტყვების მნიშვნელობათა ლოგიკური შესატყვისობა არის დარღვეული. Ეს ყოველივე უშუალო კავშირშია ცხოვრებასთან, რადგან ამ ყველაფერს ჩვენ სიცოცხლეში გავდივართ. ცოდვილობთ, შემდეგ ან ვინანიებთ, ან არა. Უნდა აღვნიშნო, რომ პუნქტუაცია პირველ აბზაცში არის უნაკლო. Ასევე ლექსიკაც კარგია, თუ კი არ ჩავთვლით იმ სამ სტილისტურ ხარვეს, რომელიც პირველივე აბზაცში შეგხვდა. Ანუ ლექსიკა მდიდარია, სინტაქსი კარგია, უბრალოდ გვხვდება გაუგებრობები. გოდერძი ჩოხელის მოთხრობა გაღმევლებში პერსონაჟების საცხოვრებლის აღწერით ავტორი მათ ზოგად ინტერპრეტაციას ხატავს. ძალიან გაუგებარი გამოთქმაა. მათ ზოგად მხატვრულ სახეს ქმნის შესაძლებელია, მაგრამ მათ ზოგად ინტერპრეტაციას ხატავს ეს მიუთითებს, რომ ავტორმა არ იცის რა არის სიტყვა ინტერპრეტაცია. Ინტერპრეტაცია არის, როდესაც რაღაცა ფაქტი მოხდა, რაღაცა ფაქტი ობიექტურად არსებობს თავისი შემადგენელი ნაწილებით და სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვა პოზიციაში არსებული ადამიანები, სხვადასხვა გონებრივი კონდიციაში და ფსიქოლოგიურ კონდიციაში არსებული ადამიანები ამ ფაქტს აღიქვამენ თავისებურად და თავისებურ განმარტებას აძლევენ და გამოხატავენ თავისებურ დამოკიდებულებას ამ ფაქტის მიმართ. ეს არის ინტერპრეტაცია. მაგრამ როდესაც ავტორი ქმნის თავის პერსონაჟს, ის ამ პერსონაჟს ქმნის როგორც ფაქტი, ხომ? პერსონაჟი და მისი გარემო ავტორის მიერ აღწერილი არის ნაწარმოების ობიექტური ფაქტი. და ინტერპრეტაცია უკვე არის ის მკითხველი როგორ აღიქვამს ავტორის მიერ შექმნილ პერსონაჟს და მის გარემოს. ასე რომ ავტორი, როდესაც ქმნის პერსონაჟს, ის არ ქმნის მის ინტერპრეტაციას, ის მას უბრალოდ ქმნის პირვანდელი სახით. და ინტერპრეტაცია უკვე არის მკითხველის საქმე. ამიტომ ეს არის მეოთხე სტილისტური ხარვეზი. ავტორს აშკარად არ ესმის კონკრეტული სიტყვის მნიშვნელობა, რომელსაც მაინც იყენებს რატომღაც. Arasos არ გამოიყენოთ სიტყვა, თუ კი არ ხართ დარწმუნებული, რომ გესმით მისი მნიშვნელობა და გესმით მისი რამდენიმე მნიშვნელობა რამდენიმე სხვადასხვა კონტექსტში ამავდროულად, ხომ? გოდერძი ჩოხელის მოთხრობა გაღმივლებში პერსონაჟების საცხოვრებლის აღწერით ავტორი მათ ზოგად ინტერპრეტაციას ხატავს. კერძოდ ისინი მზის ამოსვლა-ჩასვლასთან დააკავშირა. ამით ის თავიდანვე მიანიშნებს მათი შინაგანი სამყაროს თავისებურებაზე. ერთ-ერთი მათგანი გიბღა, ჯიუტი და გაუტეხელია. ის დევგარეულს ამცირებს და შეურაცხყოფს. მიუხედავად იმისა, რომ მან სიცოცხლე გადაურჩინა, აი აქ გვინდა არა მძიმე, არამედ წერტილი ან წერტილმძიმე, იმიტომ რომ ერთი სრული აზრი დამთავრდა მთლიანად. მისი ამპარტანული დამოკიდებულება დევგარეულისადმი მხოლოდ საკუთარი უძლურების მაჩვენებელია. მიუხედავად იმისა, რომ აი მიუხედავად იმისა არის მეორედ გამოყენებული იმავე აბზაცში და მომდევნო წინადადებაში. ეს არ შეიძლება, ეს არის ტავტოლოგია, ხო? მეხუთე სტილისტური ხარვეზი.
მიუხედავად იმისა, რომ დევგარეულის ფიზიკური სიძლიერე ბევრად დიდია, ის მაინც ჯერ იცინის გიბღას უმსგავსო საქციელზე, შემდეგ ბრაზდება. ეს კი მისი ადამიანური უნარების დადებით მხარეზე მიუთითებს. Ადამიანური უნარების დადებით მხარეზე მიუთითებს თუ ადამიანურ უნარებზე მიუთითებს? იმიტომ რომ თავად ადამიანური უნარები უკვე თავის თავში შეიცავს დადებით მნიშვნელობას, ანუ ადამიანური უნარები არის ერთმნიშვნელოვნად კარგი უნარები. როდესაც ვამბობთ ადამიანური უნარები, ჰუმანიზმი, ამ ყველაფერში იგულისხმება სიკეთე, ხო? კარგი იგულისხმება. Ამიტომ აქ დამატებით აღარ გჭირდება დადებითი. ეს არის ლოგიკურად ზედმეტი. ეს არის მეექვსე სტილისტური ხარვეზი. მოცემული მონაკვეთის კულმინაციურ ნაწილში გამძაფრებულად იგრძნობა პრობლემა, რაც ადამიანის სულიერი განახლების, ცოდვის სინანულს ეხება. აბსოლუტოდ არეული წინადადება არის, თავი ბოლო ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული. მოცემული მონაკვეთის კულმინაციურ ნაწილში აქ მძიმე რად გვინდა? Sad არის აზრობრივი პაუზა და ეს მძიმე არის აბსოლუტურად ზედმეტი. Ეს არის მეორე პუნქტუაციური შეცდომა, ხო? მოცემული მონაკვეთის კულმინაციურ ნაწილში გამძაფრებულად იგრძნობა პრობლემა, რაც ადამიანის სულიერი განახლების, ცოდვის სინანულს ეხება. Რაც არა, რომელიც, ხო? გამძაფრებულად იგრძნობა პრობლემა, რომელიც ადამიანის სულიერ განახლებას, მძიმე, ცოდვის სინანულს ეხება. ანუ წინადადება არასწორად არის შედგენილი. პირველი სინტაქსური შეცდომა. გიბღა ისე და ცოდვიანი ადამიანი ჩადის ცოდვას, რაც მას უბიძგებს ადამიანური განახლებისკენ. ადამიანი ადამიანური. შეეცადეთ, რომ ერთი და იმავე ძირის მქონე სიტყვები არ გამოიყენოთ ერთსა და იმავე წინადადებაში ორჯერ ან სამჯერ ან მეტჯერ მით უმეტეს, ხომ? რადგან ეს არის ტავტოლოგია და თუკი ტავტოლოგია არ არის გააზრებულად გამოყენებული, ანუ გამიზნულად არ ხმარობს ავტორი იმისთვის, რომ გააძლიეროს რაღაცა აზრი, მაშინ გამოდის, რომ თქვენ უბრალოდ არ იცით სხვა სიტყვა და იძულებული ხართ, რომ გამოიყენოთ იგივე სიტყვა. გიბღა ისე და ცოდვიანი ადამიანი ჩადის ცოდვას, რაც მას უბიძგებს ადამიანური განახლებისკენ. მანამ ცოდვით ფერი იცვალა, სრულიად სხვა მხარე გამოაჩინა, გააღვიძა ადამიანური ღირებულებები მესამე ადამიანი იმავე წინადადებაში. ამ რამდენიმე ადამიანს ერთსა და იმავე წინადადებაში ვთვლი მეშვიდე სტილისტურ ხარვეზად. გააღვიძა ადამიანური ღირებულებები, რაც მისთვის და რაც მთავარია თავისი სულისთვის გაკვეთილი აღმოჩნდა. რომ დაუფიქრებელი საქციელით, ცოდვით მან საკუთარი თავი სამომავლო ცოდვებისგან იხსნა. გაკვეთილი აღმოჩნდა, რომ დაუფიქრებელი საქციელით მან საკუთარი თავი სამომავლო ცოდვებისგან იხსნა. გაკვეთილი აღმოჩნდა, რომ ეს რომ არის აბსოლუტურად ზედმეტი. ეს არის არასწორი სინტაქსი. მეორე სინტაქსური შეცდომაა. რომ ეს ადგილზე უკეთესი იქნებოდა თუ კი დავიწყებდით ასე. რაც გამოიხატა იმაში, რომ დაუფიქრებელი საქციელით ცოდვით მას საკუთარი თავი სამომავლო ცოდვებისგან იხსნა. მოცემულ მონაკვეთში წარმოჩენილია პრობლემა, რომ არა, პრობლემა რომ, წარმოჩენილია პრობლემა რომ. ეს არის მესამე სინტაქსური შეცდომა. უნდა თქვათ ასე. მოცემულ მონაკვეთში წარმოჩენილია შემდეგი პრობლემა. ორწერტილი ან ტირე და განვაგრძოთ რა პრობლემა არის წარმოჩენილი, ხომ? მოცემულ მონაკვეთში წარმოჩენილია პრობლემა, რომ ცხოვრება შეცდომების ასპარეზია. თუმცა ყოველ ცოდვას აქვს კურნება, სინანული, რომელიც ადამიანის სულიერი განახლების საწინდარია. ამ პრობლემის მკვეთრი აღქმა ვაჟა-ფშაველას ალუდა ქეთელაურში. აქ არც წერტილი არის, არც მძიმე, არც ტირე, არც ორწერტილი, და პირდაპირ გრძელდება წინადადება. და ტირე ყველაზე უფრო შესაბამისი სასვენი ნიშანი იქნებოდა ამ შემთხვევაში, რადგან განმარტავთ, როგორ არის ამ პრობლემის აღქმა მოცემული ალუდა ქეთელაურში. ალუდა დავლათიანი კაცია, რომელიც საფიხნოს თავში ზის და უამრავი ქისტისთვის ჰქონდა ხელი მოჭრილი. აქ ზმნის დროები არის არეული, ხო? მერცა და იმავე დროში უნდა ჩავსოთ ორივე ზმნა. ალუდა დავლათიანი კაცია, რომელიც საფიხნოს თავში ზის კი არა, საფიხნოს თავში იჯდა და უამრავი ქისტისთვის ჰქონდა ხელი მოჭრილი. ეს ისევ სინტაქსია. მეოთხე სინტაქსური შეცდომა. ესე იგი, ოთხი სინტაქსი გვაქვს და სამი პუნქტუაციური შეცდომა. თუმცა მან მოახერხა და მტერში ვაჟკაცი დაინახა, რამაც მას უბიძგა სულიერ გარდაქმნაზე. სულიერ გარდაქმნაზე უბიძგა არ არის სწორი, სულიერი გარდაქმნისკენ უბიძგა. ესეც სინტაქსია, ხო? მეხუთე სინტაქსი. ამით მან თავი იხსნა ცოდვისგან. თუმცა თან უნდოდა მძიმე, მაგრამ არ ჰქონდა. მანთან არის მძიმე, მაგრამ არ უნდა. ანუ ეს არის ორი სხვადასხვა პუნქტუაციური შეცდომა. ამიტომ პუნქტუაციურ შეცდომებს დაემატება კიდევ ორი. გვაქვს ხუთი პუნქტუაციური შეცდომა და ხუთი სინტაქსი.
მოცემული პრობლემა დღეს საკმაოდ აქტუალურია, რადგან მეტი ხელშემწყობი ფაქტორია ცოდვის ჩადენისა. ამიტომ აუცილებელია, რომ ყოველი ნაბიჯი გააზრებულად გამჭრიახად გადავდგათ. რა თქმა უნდა, ცოდვის ჩადენა სულიერად ამძიმებს ადამიანს. თუმცა ხშირად ამისი გამოსავალი ისევ ცოდვაა. Ავტორი ძალიან კარგად უსვამს ხას ქრისტიანული ცოდვის გაგების პარადოქსულ ბუნებაზე. ხშირად, სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდით იმ ზიანს, რითაც სხვას ვაზიანებთ, მანამ ცოდვიანები ვიქნებით. ხშირად მანამ ცოდვიანები ვიქნებით, ეს რაში თანხმებაა? თუ ეს სიტყვა ხშირად წინაწინადადებას ეკუთვნის, წინაწინადადებასთან უფრო ლოგიკურია. თუმცა ხშირად ამისი გამოსავალი ისევ ცოდვაა ხშირად. ანუ მე მგონი დაავიწყდა, რომ უკვე გამოიყენა სიტყვა ხშირად და ბოლოშიც მიუწერა ყოველი შემთხვევისთვის, მაგრამ ზედმეტი აშკარად ეს სიტყვა არ თვლი არანაირ შეცდომად, რადგან ეს არის ავტომატური შეცდომა ხომ და თან თავშიც და ბოლოშიც წერტილები უსვია. სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდით იმ ზიანს, რითაც სხვას ვაზიანებთ, მანამ ცოდვიანები ვიქნებით. სანამ პრობლემის პირისპირ არ აღმოჩნდებით. ეს სანამ პრობლემის პირისპირ არ აღმოჩნდებით, რომელი წინადადების გაგრძელება არის. იმიტომ რომ წინა ფრაზა არის სრულყოფილი. ნახეთ, სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდით იმ ზიანს, რითაც სხვას ვაზიანებთ, მანამ ცოდვიანები ვიქნებით. წერტილი. ან წერტე მძიმე. და მე უნდა დაიწყოს სხვა აზრი. სანამ პრობლემის პირისპირ არ აღმოჩნდებით, აქ წერტილი აქვს, რითაც აშკარა ხდება, რომ ეს ფრაზა მიეკუთვნება წინა ფრაზებს, მაგრამ წინა ფრაზებთან მიმართებით არის აბსოლუტურად ზედმეტი, რადგან სინტაქსურად არ უკავშირდება და თან აზრსაც არაფერს არ მატებს. უნდა ყოფილიყო შუაში, აი აქ. სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდით იმ ზიანს, რითაც სხვას ვაზიანებთ, სანამ პრობლემის პირისპირ არ აღმოჩნდებით, მანამ ცოდვიანები ვიქნებით. და აი ასეთი წყობით უკვე ლოგიკური იქნებოდა ეს ბოლოს მოცემული ფრაზა, ხომ? უამრავი ფაქტია ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენს გარემომცველ სამყაროში. მაგალითად, ჩემი სკოლელი თავის თანაკლასელს აბულინგებდა. ამის გამო კი ის სკოლიდან გადავიდა და სერიოზული პრობლემები შეექმნა. ეს კი მიზეზი გახდა მჩაგვრელის გონზე მოსვლისა და ამის შემდეგ ისინი საკმაოდ კარგ ურთიერთობას ინარჩუნებენ. საბოლოოდ ფიქრობ, ცოდვას აუცილებლად უნდა გავემიჯნოთ. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ცხოვრება სავსეა ცოდვებით, ამას ნაკლებად შევძლებთ. მაგრამ მეექვსე პუნქტუაციური შეცდომა, რადგან მაგრამ ის წინ არ უწერია მძიმე. მაგრამ ხსნა ყველაფერშია. აქ მძიმე კი არ გვინდოდა, გვინდოდა წერტილი. სწორედ ესაა მთავარი აზრი, რომ ხსნა ხშირად ისევ ცოდვაშია. მის ჩადენაში, რაც თხემიდან ტერფამდე გვცვლის აბსოლუტურად და გვაბრუნებს ღმერთთან. გვიცავს და სწორგზას გვაჩვენებს. თხემიდან ტერფამდე გვცვლის აბსოლუტურად. გამოთქმა თხემიდან ტერფამდე უკვე თავის თავში გულისხმობს, რომ ეს არის აბსოლუტური ცვლილება. ამიტომ დამატებით სიტყვა აბსოლუტურის გამოყენება ამ გამოთქმასთან არის ლოგიკურად ზედმეტი. მერვე სტილისტური ხარვეზი. უნდა ყოფილიყო ან თხემიდან ტერფამდე გვცვლის, ან აბსოლუტურად გვცვლის. ანუ მშვენიერი ნაშრომი არის, უბრალოდ აკლია არგუმენტები და მაგალითები. კი, ვალის მოხდის მიზნით ბოლოში ერთი მაგალითი არის წარმოდგენილი რეალური ცხოვრებიდან, მაგრამ აქაც კონკრეტულად არ არის აღწერილი რა მოხდა და ძალიან ზოგადი მაგალითია. და ასევე ერუდიციის გამოსამჟღავნებლად მოყვანილია ვაჟებ-შაველას ნაწარმოები, ხომ? აზრი მთლიანობაში ლოგიკურად ვითარდება და საბოლოოდ მე ამ ნაშრომიდან შემდეგი დასკვნა გამოვიტანე. ავტორს უნდა გვითხრას, მოგვაწოდოს ის აზრი, რომ შეუძლებელია შენ ცოდვისგან თავს იკავებდე გააზრებულად, მაშინ როდესაც არ იცი საერთოდ რა არის ეს ცოდვა, ხო? მაშინ როდესაც ეს ცოდვა შენს გამოცდილებაში არ ყოფილა არასდროს. და მხოლოდ რაღაცა წიგნიდან იცი, რომ არსებობს რაღაცა ქმედება, რომელიც არ უნდა ჩაიდინო. შენ ყოველთვის გექნება შინაგანი, ძალიან ძლიერი მოთხოვნილება, რომ ეს ცოდვა გამოსადო, ხო? ანუ ჩაიდინო ეს ცოდვა. და ძალიან მოხერხებულად აქვს აღნიშნული ის, რომ ცოდვის დაძლევის, ანუ ცოდვის ჩადენის სურვილის დაძლევის მექანიზმი არის სწორედ ამ ცოდვის ჩადენა, ხო? და სწორედ ამის შემდეგ შეძლებს ადამიანს, რომ ნამდვილად შეიკავოს თავი ცოდვისგან. და ხშირ შემთხვევაში ეს მოთხოვნილება უფრო დიდი ცოდვაა, ვიდრე თვითონ ის კონკრეტული ცოდვა, რომ ჩაიდინოს ბოლო-ბოლო ხო და დამშვიდდეს. და ძალიან კარგად აქვს ხაზი გასმული, ფორმულირება ძალიან კარგად აქვს გაკეთებული იმისა, რომ ხშირად ცოდვა
სწორედაც ცოდვის ინკურნება, ხომ? და რომ ცოდვისგან მაქსიმალურად უნდა შევიკავოთ თავი, თუმცა არ უნდა გვქონდეს იმის ილუზია, რომ ცოდვას მთლიანად თავიდან ავირიდებთ. რომ გადავავლოთ თვალი დოგმატურ სწავლებებს და წმინდა მამების წერილებს, ნახავთ, რომ თითქმის ყველა ნაბიჯი ჩვენი ცხოვრებისა, ჩვენი არსებობის ყველა ნაბიჯი არის ცოდვა. ჩვენი ფიქრები სავსეა ცოდვებით და სადაც არ უნდა გავეხედოთ, ყველგან არის ცოდვა, ხომ? გარდა ამისა, ავტორი ასევე კარგად აღნიშნავს იმასაც, რომ ხანდახან ცოდვა უნდა ჩაიდინო იმისთვის, რომ არ დაუშვა სხვა ცოდვა. ანუ ხანდახან ერთი ცოდვა ჭირდება იმას, რომ მეორე თავიდან ავირიდოთ. ძალიან კარგი მიგნებები აქვს რა. ნაშრომი ძალიან მომეწონა, უბრალოდ არის წყალწყალა. აკლია დასაბუთება, ხომ? აკლია როგორც არგუმენტები, ისე მაგალითები. აი, როდესაც ამბობს იმას, რომ ცოდვა ცოდვითვე იკურნება, როდესაც ამბობს იმას, რომ ერთი ცოდვა უნდა ჩაიდინო იმისთვის, რომ მეორე თავიდან აირიდო. ამას ხომ თავისი მაგალითები ჭირდება, არა? თუნდაც ცხოვრებიდან, თუნდაც ისტორიიდან, კაცობრიობის კულტურული მემკვიდრეობიდან, ხომ? ფილმიდან, რა ვიცი, ბიოგრაფიებიდან და ასე შემდეგ. ახლა კი გადავიდეთ ოფიციალურ შეფასების სქემაზე. პირველი კრიტერიუმი: დავალების პირობის ადეკვატური გაგება და გააზრება. დავალების პირობა ადეკვატურადაა გაგებული. სამი ქულა, უმაღლესი. ანუ დავალების პირობა იყოს შემდეგნაირი, ხომ? ცხოვრება შეცდომების ასპარეზია, თუმცა ყოველ ცოდვას აქვს თავისი კურნება, სინანული, რაც სულიერი განახლების საწინდარია, ხომ? რაღაც ასეთი იყო საკითხი, როგორც მახსოვს. ნაშრომში კი საუბარია როგორც იმაზე, რომ ცხოვრება შეცდომების ასპარეზია და ჩვენი თითოეული ნაბიჯი ფაქტობრივად არის ცოდვა, და ასევე იმაზეც, რომ ამ ცოდვებს სწორედაც რომ აქვს უნივერსალური მკურნალობა, ხო? სინანული. ცოდვას თავიდან ვერ ავირიდებთ, თუმცა სინანული არის აუცილებელი, რადგან ცოდვაში არ უნდა დავრჩეთ, ხო? აი, ეს აზრები ნათლად იკითხება ნაშრომში, რაც იმაზე მიუთითებს, რომ აბიტურიენტმა სწორად გაიგო, რის განხილვას სთხოვდნენ. ამიტომ უმაღლესი ქულა. მეორე კრიტერიუმი: ნაშრომის აგება. ნაშრომის სტრუქტურა სრულად შეესაბამება დასმულ ამოცანას. კარგადაა ორგანიზებული, წარმოდგენილი მაგალითები არ არღვევს ტექსტის მთლიანობას. აბზაცები სწორადაა გამოყოფილი, დასულია ციტირების წესი. ციტატები საერთოდ არ არის მოცემული, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი დასულია. ორი ქულა. მესამე კრიტერიუმი: მხატვრული ტექსტის ანალიზი. მხატვრული ნაწარმოები სიღრმისეულადაა გააზრებული და გაანალიზებული. მკაფიოდ არის გამოკვეთილი დავალების პირობაში წარმოდგენილი პრობლემა. სიღრმისეულად არ არის გაანალიზებული, მხოლოდ ერთი აბზაცი აქვს დათმობილი მხატვრულ ნაწარმოებს, მაგრამ პრობლემა მკაფიოდ არის წარმოჩენილი. მხატვრული ნაწარმოები სიღრმისეულადაა გააზრებული და გაანალიზებული. გამოკვეთილია დავალების პირობაში წარმოდგენილი პრობლემა. სიღრმისეულად არ არის გაანალიზებული, ამიტომ ყველა ის პუნქტი, სადაც ნახსენებია სიტყვა სიღრმისეული, არ გამოგვადგება. მხატვრული ნაწარმოები კარგადაა გააზრებული და გაანალიზებული, მაგრამ კაფიოდ არ არის გამოკვეთილი დავალების პირობაში წარმოდგენილი პრობლემა. ან და მხატვრული ნაწარმოების ანალიზს სიღრმე აკლია, მაგრამ კაფიოდ არის გამოკვეთილი დავალების პირობაში წარმოდგენილი პრობლემა. აი, ეს მესამე პუნქტი გვჭირდება. დავწერ 4 ქულას. მეოთხე კრიტერიუმი: პრობლემის აქტუალობის დასაბუთება. მსჯელობა დამაჯერებლადაა დასაბუთებული და არგუმენტები გამყარებულია შესაფერისი მაგალითებით. არა. მსჯელობა მთლიანობაში დასაბუთებულია, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში არგუმენტაცია არასაკმარისია და მოხმობილ მაგალითებს დამაჯერებლობა აკლია. არა. მსჯელობა დასაბუთებულია, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში არგუმენტებს დამაჯერებლობა აკლია და არ არის გამყარებული შესაფერისი მაგალითებით. აი, ამ შემთხვევას ვაწყდებით სწორედ ამ ნაშრომში, ხომ? ამიტომ წერ სამ ქულას ამ კრიტერიუმში. მეხუთე კრიტერიუმი: ზოგადი განათლება. ნაშრომში მკაფიოდ გამოვლინდა განსახილველ საკითხთან დაკავშირებული პრობლემატიკის ცოდნა, აბიტურიენტის ინფორმირებულობა და ერუდიცია. ანუ ინფორმირებულობას და ერუდიციას ვაჟებშაველას ერთი ნაწარმოების მოხმობით ვერ წარმოვაჩენთ, ხომ? ფართოდ. ამიტომ მეტი მაგალითი და მეტი არგუმენტი გვჭირდებოდა, რომ წარმოგვეჩინა ეს ინფორმირებულობა. თუ კი არ დავასაბუთებთ ნაშრომში მოცემულ მსჯელობას, ვერანაირად ვერ წარმოვაჩენთ ერუდიციას, იმიტომ რომ გვჭირდება ასპარეზი, ხომ? ამ ერუდიციის გამოსამჟღავნებლად. და ეს ასპარეზი არის ზუსტად დასაბუთება, არგუმენტაციის მოყვანა და არგუმენტების გამყარება შესაფერისი მაგალითებით. და იმ მაგალითებში უნდა ჩავსვათ ზუსტად ეს ერუდიცია, ხომ? ნაშრომში ნაწილობრივ გამოვლინდა განსახილველ საკითხთან დაკავშირებული პრობლემატიკის ცოდნა, აბიტურიენტის ინფორმირებულობა და ერუდიცია. დიახ, ნაწილობრივ გამოვლინდა, ამიტომ ორ ქულას წერ.
მეექვსე კრიტერიუმი: დამოუკიდებელი აზროვნება. ნაშრომში მკაფიოდ გამოვლინდა აბიტურიენტის დამოუკიდებელი აზროვნების სუნარი, შეხედულებათა და შეფასებათა არაშაბლონურობა. დიახ, ძალიან კარგად გამოვლინდა და ნაშრომში იკითხება ნამდვილად ორიგინალური აზრები და ისეთი აზრებია, რომ იმსახურებს ცალკე ნაშრომის მიძღვნას თეოლოგიის ან ფსიქოლოგიის სფეროში, ან ფილოსოფიის. ამიტომ წერს სამ ქულას, უმაღლეს ქულას. მეშვიდე კრიტერიუმი: ფაქტობრივი სიზუსტე. ნაშრომში არ არის ფაქტობრივი შეცდომა. ნაშრომში არ არის ფაქტობრივი შეცდომა, ამიტომ ერთ ქულას წერ. მერვე კრიტერიუმი: ლექსიკა და სტილი. ნაშრომში შერჩეულია დასმული ამოცანის შესაფერისი სტილი. დაცულია ნაშრომის სტილის ერთგვაროვნება. აზრი ენობრივად ანუ ლექსიკურად ზუსტად და მკაფიოდაა გამოხატული. გვხვდება ორიოდე სტილისტური ხარვეზი. არა, რვა სტილისტური ხარვეზი გვხვდება. ანუ ლექსიკური მარაგი სწორედ არის შერჩეული ესესთვის და ესეს მაგვარი ნაშრომებისთვის. მაგრამ არის ძალიან ბევრი სტილისტური ხარვეზი და სტილისტური ხარვეზი არის ლექსიკის ხარვეზი. ნაშრომში შერჩეულია დასმული ამოცანის შესაბამისი სტილი. მთლიანობაში დაცულია ნაშრომის სტილის ერთგვაროვნება. აზრი ენობრივად ანუ ლექსიკურად ადეკვატურადაა გამოხატული, მაგრამ გვხვდება რამდენიმე სტილისტიკური ხარვეზი. მეორე პუნქტი არის შესაბამისი, ამიტომ წერ ორ ქულას. მეცხრე კრიტერიუმი: ამ კრიტერიუმში ერთად ჯამდება მორფოლოგიური, ორთოგრაფიული და სინტაქსური შეცდომები. სინტაქსური შეცდომები მე მახსოვს, რომ მქონდა 6. ერთი იყო მორფოლოგიური შეცდომა, ანუ ესეც შენი 7 შეცდომა თლიანად ამ კატეგორიაში. არ არის დაშვებული 2-ზე მეტი შეცდომა. არ არის დაშვებული 4-ზე მეტი შეცდომა. არ არის დაშვებული 6-ზე მეტი შეცდომა. არ არის დაშვებული 8-ზე მეტი შეცდომა. 8-ზე მეტი შეცდომა არ არის დაშვებული, ამიტომ წერ 2 ქულას. მეათე კრიტერიუმი: პუნქტუაცია. არ არის დაშვებული 3-ზე მეტი შეცდომა, არ არის დაშვებული 6-ზე მეტი შეცდომა, არ არის დაშვებული 10-ზე მეტი შეცდომა, დაშვებულია 10-ზე მეტი შეცდომა. როგორც მახსოვს, იყო 5 თუ 6 შეცდომა, ამიტომ არ არის დაშვებული 6-ზე მეტი შეცდომაა ჩვენი შესაბამისი პუნქტი. 2 ქულა. მთლიანობაში ნაშრომმა დაიმსახურა 24 ქულა. აი, სულეს იყო, რისი თქმაც მინდოდა ამჯერად თქვენთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თუ კი გსურთ შემიარხეს წინსვლა და განვითარება, აუცილებლად დააჭირეთ likes and dislikes, თუ კი არ მოგწონთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ შემიარხი და არ დაგავიწყდეთ ზარის ნიშანზე თითის დაჭირა, რათა ყოველთვის, როდესაც ვაქვეყნებ ახალ ვიდეოს, მოგივიდეთ შეტყობინება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.